ყავს მოძღვარი, მაგრამ მასთან ბოლომდე ვერასოდეს ვიხსნები. Თუ შეიძლება რომ სხვა მამაოს ჩავა მოძღვარია ის, ვისთანაც სულს გახსნი და ღმერთისაკენ წახვალ. Და ახსარება სადაც ამბობ, ეს ახსარების თქმა, ანუ თუ მოძღვართან ვერ იხსნები, ესე იგი შენი მოძღვარი ჯერ არ არის. А, чума წაიკითხეთ. Ара, ხო, чума წაიკითხა. აქ არის კითხვა, ზოგადად ვიტყვი, როცა ჩვენ ცხოვრებაში ხდება რაღაც მოვლენა, რომელსაც ლოგიკურ ახსნას ვერ უპოვებ. აი მაგა წაიღარ მე რომ გითხარით, ხო, ახალგაზრდა მოდელი გარო. იცით, შენ გონიათ, თქვენ გონიათ, მე არ მაწუხებს ახლა, რატო გარდაიცვალა ეს ახალგაზრდა ადამიანი, რომელსაც მე ვიცნობდი, ცხეთაში ჩვენ მონასტრების გაკეთება აქვს სულს, პატრიარქის კურთხევით ორ მონასტერს მომავალ მონასტრებს ვაკეთებთ, რამდენადაც ამის საშუალება და როგორც გვაქვს პერიოდულად წირალთიკ და ის ცხეთელი იყო და გვეხმარებოდა იდეურად, მორალურად ერთად გვიწი. ჩემთვის იმედი იყო, ხო ის ადამიანი რო იქ იყო და თან ამავე დროს ესე იგი მე ყოფილი პატიმრება მითხრეს, რომ ის რომ მოდიოდა ციხეში, ნუ ჩვენი იმედი იყო იმდანაც რატო? როდესაც აი ჩემნარი რამდენი უარგისი მღვდელია თბილისში და ამ დროს ის ადამიანი ასე აი ქმედითად მოღვაწეობდა და პატიმრების ნუგეში იყო. რა პასუხი შეიძლება ამაზე? ანუ ჩვენ ცხოვრებაში ძალიან ხშირად ხდება რაღაცა მოვლენები, რომელსაც პასუხი არ შეიძლება ქონდეს, იმიტომ რომ მხოლოდ ღმერთმა იცის. ადამიანის მოვლენებაცა და წასვლაც საიდუმლოება. ეგეთი კითხები, როცა ჩვენ ცხოვრებაში რაღაც ისეთი ხდება, რომელსაც ლოგიკურად ვერ ხსნი. და ჩვენ გვინდა ყველაფერი ადამიანური ამასოფლის ლოგიკით ავხსნათ. პასუხი არ არის. ზოგი სხვადასხვანაირი ცხოვრება აქვს. სხვადასხვანაირი ოჯახის, სხვადასხვანაირი ოჯახის წევრები, მშობლები, ზოგი ახალგაზრდა მედი, ზოგი ადრე თქვათ ობლდება, ზოგი ზოგს ღრმა მოხუცებული მშობლები ყავს და მათი მოვლა ეზარება. ათასი რაღაცა ხდება, ხო ჩვენ არ ვიცი. პასუხი არ არის. ამიტომ ჩვენ არ უნდა გქონდეს იმის ილუზია, რომ ყველაფერზე პასუხი. ჩვენ ვიცით ერთი რამ, ქრისტე რომ მოვიდა როგორი იყო, თუმცა ვიცით პოტენციალში თორე არ ვიცით რეალურად. მე ვიგეუბნებით, თუ ადამიანი სიღრმისეულად სულიერად არ ცხოვრობს და წმინდა წერილის სულით არ არის გამსჯავრული, მან ქრისტე როგორი იყო არ იცის. არ იცის. აბა როგორ ხდება მაგალითად, როდესაც იურიდიული სული ისე გაბატონდა ზოგიერთ დენომინაციაში, რომ ზოგიერთ დენომინაციაში იურიდიული სული როგორ გაბატონდა ისე, რომ ადამიანებს წავდნენ კოცონზე ქრისტეს სახელის გამო, თქვენ ხო იცით? რატო ხდებოდა ეს? ესე ქრისტეს, აბა ქრისტემ შეიძლება, ანუ ეკლესია ვარო, პრეტენზია გაქვს და ადამიანი თუნდაც ცოდვილი, ცოდვილი, მართლა ჯადოქარი იყოს, თქვა, თავშო მართლა ვეძმაა, ჯადოქარია მართლა. თუ სად გინახე ქრისტე დაწვავდა იმას ცეცხლში? და შეხო ქრისტეს სახელით მოხედებ, ჯერ როგორ წვავენ მას? მოთხარი რომ შენ აღარ ვეძმა ჯადოქარი და დამთავრდა, დაუსვი დიაგნოზი და შვილო შეინანე და მოდი. თუ რო წვავ ცეცხლში? რატო? და აი რა უცნაური რამ ხდება. ესე იგი, კითხო, პასუხი ხო არის აქედან ერთად ცალსახარო. ეს მთელი დენომინაცია თავს რო ეკლესია წოდებს, ქრისტიანული არ არის და არ იცნობს ქრისტეს, თორე როგორ წვავს კაცო? ა გესმის ეს მაგალითი რატომ მოვიყვანე? იმიტომ რომ ქრისტეს იცნობდე ეს ადვილი არ არის. მაგრამ ერთი რამე ვიცით, რომ ქრისტეს უნდა ვიცნობდეთ და შესაბამისად ვიცხოვროთ. ეს ვიცით და აი თითოეული ადამიანის ხვედრი ასეთი რატოა ისეთი? ყველაფერზე პასუხი არა. გთხოვთ ჩუბად კიდე ჩუბად წაიკითხოთ. არა, ჩუბად წასაკითხი აქ არაფერი არ იყო. ჩვენ საუბრის დღეები გვაქვს სამშაბათობით დილიდან, სანამ ხალხი იქ არის, ვესაუბრებთ. თუ ხდება ხოლმე ესეთი რაღაცა. თქვა ადამიანი მეტყვის, რომ ის მოვიდეთ მამაო სასაუბრო. მე სამშაბათობით შეგიძლიათ მოხვიდეთ. მოვა და ესე იგი ითხოვს, რომ ეგრევე მივიღო და ამ დროს იქ 200 კაცი დგას.
तो खुद आमी बारे जो भी उन्हें बेचने इसमें दबारे बोले भी आ रही है ना ना सामान्य तो इतना दबारे बोल गया था आमी तो इस पीपल लिमोगी दे इमा सुनी के पर गाइड वाले सीन तो खूब राज रिस्कर्ट रोट्सा साइक्लेसियो मगजी एप्शी की देबा मो क्रोबिली लोट्सवानी बिब्लिया माच रोट्सा येसो माउंट जला एक्लेसिस इन आरा एक्लेसिस भोक्रो आरा इखला आदमी आस्तु मोक्रोबिली चलती მე მაგალითად ოქროვილი სახარება არ მაქვს, ტყავის სახარება მაქვს. ქონდა და ვაჩუქეს ხვას. იმიტომ კი არა რომ ლამაზი არ იყო და არ მომწონდა, რომ ძიმე იყო და პრაქტიკული არ იყო. იმიტომ რომ ძალიან ლამაზი იყო. რაც შეიძლება ის რომ აქ არის რა, რა თქმა უნდა, ეკლესია სისადავე უხდება. მაგრამ ძალიან ხშირად ეს მოქროვილი, როგორც თქვა, რომ აიდაბაზე რაღაც ძვირადღირებული, ეს მოქროვილი ხო ძვირადღირებული, ეს ხო ოქროსი არ არის ახლა ეს. ამიტომ ეს ტექნოლოგიურად ისეა, რომ ძალიან ძვირი არ ჯდება და ამიტომ როცა ვიმეს უნდა რომ მაინდამაც ესეთი შეიძინოს თუ მოტივაცია რა არის, თუ ეხლა ვიცი ფრთხილება მოსწონს, რა თქმა უნდა ეს არა ჯანსაღია, მაგრამ თუ ეს არის უფლისადმი პატივის მიგება, რომ აი როგორც შეუძლია, აი იცით რა როგორ შეხედეთ ამას, როდესაც დედაკაცი, ცოდვილი დედაკაცი ძვირფას, ძვირადღირებულ ველსაცხებელს შემოსრავს და უფას დაასხავს და მოციქულები აბობოქთებიან. არ ჯობდაო, გაგვეყიდაო ესო და გლახაკებისთვის მიგვეცაო და უფრო ლეუბნება რომ გლახაკები მარადის თქვენთან არიან და მე არა მარადის თქვენთანა ვარ. და ამ დედაკაცის მიერ ჩადენილი საქციელი ყველგან იქადაგება. ან როცა ადამიანი უფლისადმი სიყვარულს გამოხატავს იმით რაც აქვს, ალბეთი არაფერი არ აქვს, ეხლა და ამეთ გამოხატა. რაღაცით გამოხატავს. თუ მოტივაცია ეს არის, ხო? აი, სახარება ხო ჩვენთვის ქრისტეს ხატი. ეს არის ქრისტეს ხატი, ქრისტეს ხატს ვეფერები ამითი, ხო? ამ ლამაზი ოქროს ხო ღმერთი შექმნილია, კაცო. ოქრო ხო ღმერთი შექმნა, თუ რატო შექმნა ღმერთმა ოქრო? იმიტომ რომ ჯერ საცტურიც არის ჩვენთვის და ჩვენი გამოცდას სხვა შემთხვევაში, მაგრამ სილამაზია, ძალიან ლამაზია. ეს სილამაზე მიუძღვენი უფალს. ბეჭედი კი არ გავიკეთე. გულზე კი არ დავიკიდე, გურგუნი კი არ დავედი, არამედ უფალს მიუძღვენ. ეს მოტივაცია სწორი. ძალიან მინდა ჩემმა შეყვარებულმაც დაიწყოს ეკლესიური ცხოვრება და როგორ მოვიქცე, როგორ დავარწმუნო. არის ერთ-ერთი კინო, ამერიკული ფილმია, სადაც სადაც არის ღმერთი მოვიდა ადამიანად, ქრისტე არ არის, ნუ ეს ზოგადი ესეთი სიუჟეტია, რომ ღმერთი ცოტახანი ადამიანად მოვიდა. უღონე ქრისტე არ, ანუ ღმერთი მოვიდა ადამიანური სახით და იქ დროებით ვიღაცას რაღაცას ასწავლის და იქ არის ესეთი რამ, რომ რაღაცას თხოვს ეს ღმერთს, ეს მინდა, ის მინდა, ის მინდა და ღმერთი ემეგობრება ამას და მე ესეთ რამეს ეუბნება, რომ მინდა რომ იმასო ვიღაც გოგონაზეა ლაპარაკი, ესე მახსოვს, იმას მინდა უყვარდეო და ღმერთი ჩაფიქრდება. ოო. მთელი ჩემი პრობლემა ეგ არისო, რომ ესე იგი რა გავაკეთო ისეთი, რომ ხალხმა თავისუფლად მე შემიყვაროსო და ამით გადარჩენო და ჩვენ თუ მაგას მასწავლიო. ხო, ეგ ანუ შენ შეყვარებულს ღმერთი უნდა უყვარდეს და სიყვარულის ფორმულა არ არსებობს. ერთადერთი შენ შენ უნდა იყო ნამდვილი ქრისტიანი და მას ეს უნდა მოეწონოს. მოეწონოს. როცა ადამიანი სულიერად ცხოვრობს, ის აცოცხლებს სახარებას. როცა ადამიანი სულიერად ცხოვრობს, ის მადლის წყარო ხდება. ღმერთი მას მადლს აძლევს, ეს მადლი გაედინება. და ღვთის მადლის მაძიებელი სულები აქეთკენ მოიტვიან. ეს უნდა მოხდეს და ეხლა ამიტომ ყველაზე მთავარი ძალა ეს არის ამ შემთხვევაში. შენ იცხოვრე სწორე სულიერი ცხოვრებით. რა თქმა უნდა, მისთვის ილოცებ ეხლა თავისთავად ცხადია. სიტყვით რა ვქნა მაშინ, როდესაც ვიცი, უდა ისე იმ კაცსაც ის კაცია თუ ქალია, ხარ ვიცი, მაგრამ ის შეყვარებული, მაგრამ ერთი რამე არის, რომ მე თუ ას ადამიანი მიყვარს, მისი სულიც უნდა მიყვარდეს. ამიტომ ეს მისთვისაც არის გამოცდა. ანუ რა უყვარს მას, შენი გარეგანი მხარე უყვარს მარტო, თუ ხასიათები, თუ სულიც? და სული ძურფასი ადამიანში უფრო, ხო? ამიტომ თუ შენი სული უყვარს მას, შენ დაანახე შენი სული საერთოდ მიიტვის. და თუ შენ მართლა უყვარ ხარ, ისიც გაიხედება, ალბათ შენი შეყვარებული საერთოდ იყურება. ეს დავინახო. რა ვქნა მასში, როდესაც ვიცით, რომ ლოცვას ვერ წავიკითხავთ ყურადღებით, ან დრო არ მაქვს დილას ასე დროს. ესე იგი
Ара, ესე დრო საკითხოს რაზე ხაფასობით. ამიტომ შემდა პირველ რიგში მიგვდე რამდენი გაგდრო თუ სულ საერთოდ არა გაქვს. ბიჯარი გამოისახებ გაგეღვიძა გვიან მაგუზარამ არ დარეკა, ან დარეკა და გამორთე და დაიძინო. Და ახე რომ მორჩანო არანაირი შანსი არ არის, ესე იგი პირის დაბანასაც ვერასა ეგრევე გარბი ხარ ხო? მაშინ უფალო შენი წყალზე რაღაც ესე გულით უთხარ და გაიქეცი. მაგრამ თუ გაგდრო თუნდაც 5 წუთი, აი გაკ ფიქსირებულო დრო. Ააკენე მაგვიზარა დადე და როგორც კი დარეკავს ეგრევე გაიქცევი, გაწყვეტავ შუა სიტყვაში სიტყვას. მაგრამ ის სანამ არ დარეკავს გაირინდე და დრო გააჩერე. და სანამ არ დარეკავს თუნდაც აი ეს პერიოდი დაუთმე მომზადებას. მე როგორღაც ერთისი აი განეწყა რაღაცა უთხრა, დაიწყე. გესმის? აი ეს იქნება ლოცვა. დარეკავს წადი. ეს იქნება 5 წუთი, 10, 15 წუთი ასე შემდეგ. თუ ნახევარი საათი მაინც გაქვს, ესე იგი ნახევარი საათში მოასწრებ. ოღონდ კიდევ ვიმეორებ, იქაც ესე. სულ ერთია რამდენი გაგდრო. პირად ლოცვა ესეთი უნდა იყოს. გული გააზრებით გული და დიდი დრო იესოს ლოცვაზე. რას გვეთქვით мама გიორგი ბასილაძეზე, რომელიც ახლახან გარდაიცვალა, მის შესახებ არაფერი ითქვა, არც ტაძრე, არც ტელევიზიაში, ვერაფერს ვერ გეტყვით. მე მიცი რომ ესეთი მოყვაწე ნატანჯი კაცი იყო. მის წიგნებში, მას რომ უკავშირდება, ამ წიგნებში ძალიან ბევრი საინტერესო რამეა, მაგრამ ძალიან ბევრი არასწორია. არასწორი შეიძლება მისი სულაც არისო, ესეც არ გავითვალისწინოთ, უნდა გავითვალისწინოთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ხა მასხელი ისინი ის საუბრობს ვიღაცები ჩაიწერენ, მე და გარკვი ეხლა ბა. ხა ის რომ თქვათ მას შესახებ არაფერი არ დაიწერა და ეს ნუ ეხლა დაგავიწყოთ ჩვენ ქართველები რო ვართ. ქართველები თითქმის იშვიათად ნახავთ ჩვენში საზოგადო მოღვაწეს და დიდ ადამიანს, თუ ჩავთვლით მამა გიორგი ესეთი იყო, რომ რაღაც განსაკუთრებული პატივი მიაგო ხოლმე. ბევრი ჩვენი დიდი ადამიანი თუ დიდად ჩავთვლით ახლა მამა გიორგს მე არ ვიცი ღვთის წინაშე როგორ არის ხო? ბევრი ისეა რომ საფლავის კი არ აქვს ხო? ასე რომ ეგ ჩვეულებრივი ამბავია ჩვენთვის ქართველებისათვის, ჩვენ ასეთები ვართ რა ის. მაგრამ ამიტომ ვერ გეტყვით ვერაფერს კონკრეტულს. მე ამ ადამიანს არ ვიცნობდი, ვარ შენახვედრი, მაგრამ ამერ შეხედვით ვერაფერს ვერ გეტყვით. მაგრამ ნატანჯი კაცი როა და ძალიან საინტერესოა როგორ პიროვნულად ეს ფაქტია. ანუ ვინც მას იცნობდა პირადად, მას წიგნები ბოლომდე სანდო არ არის კიდე ვიმეორებ. ამიტომ რომ იქ ბევრი კარგიც არის ვიმეორებ და რაღაც გაუგებრობებიც არის სერიოზული. ამბობენ, ვისაც ეპილეფსია სჭირს, შეიძლება ეშმაკეული იყოს, მართალია, ვერ გეტყვით. მე მეეჭვება სიმართლე გითხრა, ეპილეფსია ნიშნავს ეშმაკეულობას. ის რომ თქვათ, ეშმაკის როლი რამდენია, რა დოზითა როც ადამიანი ავათარი, ხო? ახლა მე მაგაფერდა ალერგია მაწუხებს. ალერგია რომ მაწუხებს, ისე ვარ ხოლმე გაღიზიანებული, შეიძლება ხა ცოტა რა ქვია, ადამიანი, კაი, დავანებოთ ახლა, ეს ადამიანი შეა და შეიძლება გაღიზიანებული იყოს. ახლა ეშმაკეულია თუ არა ადამიანი? შეერეკაცი ეშმაკეული არ არის, მაგრამ გაღიზიანებულიც რომ არის ამ დროს, ხო? გაღიზიანებაში, აი, როცა ადამიანს ამებნება იქ ეყრობა, და თქვა ადამიანს კიდე ჩიყვი აქვს და ჩუბობს სახში და ერთად ბავშია, ხო? ჰორმონალური ცვლილებები ამბობენ. კი, რა თქმა უნდა, მაგრამ თუ როცა ადამიანს რაღაცა ვნება აქვს, ვნება არის, ანუ ზიანის მომტანი ადამიანისათვის. ამბობენ, რომ იქ ეშმაკისთვის ეს დასაყრდენი ხდება. ხო, ახლა რამდენად ეპილეფსია, თქვა ხელს უწყობს, რომ დასაყრდენი იყოს ბოროტისთვის, ვერ გეტყვით. უფალი როდესაც ეუბნება პეტრეს ყოველი მახვილის ამღები მახვილთა განეგმირებაო, როგორ უნდა გავიგოთ ეს ნათქვამი? რა შემთხვევაში უნდა იყოს ადამიანმა მახვილი? ხო, ეს ახლა აქ ორი დანაკი გვაქვს, მე რო ამბობ მე მოციქულები ორი მახვილი, ხო? ნუ აქ საკმარისი უფალი არ განუმარტავს. იქ სხვა დროსეუნება გახსოვთ? ესე ყველაფერი გაყიდეთ, იყიდეთ მახვილი. და ორი მახვილი გვაქვს. და საკმარისია სხვა ადგილას ესე ამბობს. შემდეგ პეტრესეუნება, ვინც აღიღოს მახვილი და ხო ხვდებით, რომ ერთ შემთხვევაშიც და მეორე შემთხვევაში უშუალოდ დანაზე და მახვილზე არ არის საუბარი. ხო, ეს ფაქტია. ანუ საფრთხო განგებულება მხოლოდ ბძოლით და აი ახაც პეტრე მოციქულს იგივე მართება, რაც წეღან თქვი. ანუ ადამიანური ლოგიკით მოქმედებს.
და იქ სადაც საფრთხო განგებულებით არის სამოქმედო ადამიანის ლოგიკით არ უნდა ეხ მაგალითად 17-ში ხო 17-ში გავედით ჩვენ და რაღაც არ მოგვეწონა შეურაცხყოფა მოგვაყენეს ხო ჩვენ თუ შეურაცხყოფა შეურაცხყოფით უპასუხე უფალი ამას არ გვიწონებს არ შეიძლება ამის გაკეთება ხო ანუ ჩვენი იარაღი არის სიტყვა და სიყვარული არ შეიძლება არავის სიძულვილი ხო ესეც არის აქ საფრთხო განგებულება მოქმედებს და ასე შემდეგ ძნელია ბოლომდე ჩაწვდე საფრთხო რეალობას მაგრამ ერთი რამე უდავოა რომ ვისაც უნდა თავის პრობლემების გადაწყვეტა მხოლოდ აგრესიით და სხვისი დაჩაგვით სხვაზე ტკივილის მიყენებით უფალი გვაფრთხილებს რომ ეს მოგიბრუნდება შენ აუცილებლად ეს პირდაპირი გაგებითაც ამ კუთხით შეიძლება გაიგო უფალი არ დავიცვათ როგორ არ უნდა დავიცვათ უფალი ამიტომ უფალი რაღაც საყვედური სტილო არ ჩანს უფლის სიტყვებში პეტრეს მიმართ მე ესე მგონი აქ უფრო პეტრეს ხასიათების დაუკება რო ის საფრთხო განგებულებას და ამორჩილოს აი ამას ეს უფრო ჩანს ანუ სიბრძნისაკენ უფრო მოუწოდებს კონკრეტულად პეტრეს ხოლო იქ ორი მახვილი აიღეთ ამაში ჩვენი სარწმუნოება იგულისხმება და ჩვენი სარწმუნებრივი საქმეები იგულისხმება სულის მახვილები ვარ 32 წლის, ყავს შეყვარებული 22 წლის, 2 წელი ვართ ერთად. გვინდა დაბოჯახდეთ, მაგრამ მოძღვარი ჯვარს არ გწელს, იმიტომ რომ გოგოს მშობლები უარზე არიან. რას გირჩევთ, როგორ მოვიქცეთ? რთული საკითხია. მოძღვრისაც მესმის, იმიტომ რომ საერთოდ ქორწინება სჭირდება მშობლების თანხმობა. ამიტომ მე თქვენ მოძღვარზე უკეთ როგორ უნდა გითხრათ, როდესაც მე თქვენ არ გიცნობთ. მაგრამ მაინც არის ხოლმე საინტერესო мотиваცია გოგოს მშობლებისა. გოგოს მშობლები არ აძლევენ გოგოს თანხმობას თქვენ გაკვეთ. მიზეზი. მიზეზი. თუ მიზეზი არის არაქრისტიანული, მაშინ ალბათ უფალი დაუშვებს იმას, რომ დაქორწინდეთ. როგორ თქვენ უნდა მე ვიცი შემთხვევები, როდესაც მშობლები ერევიან არასწორეთ. არასწორეთ ეს შემთხვევები ვიცი. აქ ხშირად ახალგაზრდების სიყვარულის გამოცდაც არის ხოლმე. არის ესეთ შემთხვევები. ხო რა რა გითხრა? ძალიან ძნელია ხა წაუკითხავ წინ გზა არ ჯერობენ, არც თქვენ არ გიცნობთ, არც თქვენ შეყვარებულს არ ვიცნობთ, არც თქვენ მოძღვარს არ ვიცნობთ, არც თქვენ მშობლებს არც გოგოს მშობლებს არავის არ ვიცნობ, ბაბა რა გითხრა? მაგრამ ზოგადად ესეა. მშობლების კურთხევა არის აუცილებელი ერთის ხოლმე, მაგრამ ხანდახან მშობლები ძალიან ხშირად ეგოისტური მოსაზრებით ამბობენ რაიმეს და ამიტომ როგორმე უნდა დაითანხმოთ. როგორ უნდა მოვემზადოთ? შენ მიდი პირდაპირ ამ გოგოს მამასთან გაცო. და უთხარი მიყვარს შენი შვილი და თუ ის შენი შეყვარებული იყვისო, დიახა მეც მიყვარს და გვერდში დაგიდგება. ხო, მე უფრო წინ გადადგმული ნაბიჯი იქნება ალბათ ასე მგონი. როგორ უნდა მოვემზადოთ ბოლო ჟამისათვის და რა არის ბოლო ჟამი? აი დღეს ახლა ამ თვეში არის ბოლო წამი მაგალითად. ყოველ წამს შეიძლება ესე იგი გავიდეთ ამ ქვეყნიდან. და როგორ მოვემზადოთ? ხო ვამბობთ ქრისტე ხვალე მე ხვალე ვიწყებ კაი ქრისტე არ ეხლა აი ეხლა შენ ხარ თუ არა ქრისტიანი აი ეხლა ამ წუთში გესმით ეს არის ყველაზე სწორი უფალი ხვალობს ყველაზე ძალიან როცა არ მოელი მაშინ მოვა ხო ყველაზე ძალიან არ მოელი ყოველ წამს მღვიძარე იყავით აი გეტყვით თქვენ მღვიძარე იყვენით მღვიძარე სულ ყოველ წამს იმიტომ ეს არის ქრისტიანობა ნიშნავს ღმერთის სიყვარულს, ღმერთთან ერთობას. ეს არის მდგომარეობა ადამიანისა, აწმყო მდგომარეობა, სულის მდგომარეობა, რომელიც დროის მიღმა, გესმით? მარადისობის განცდა, სულ, ეხლა, რატო არ უნდა იყო მაგალითად ეხლა ღმერთთან? აქედა რო გახვალ, მიდიხარ, ხო? მიდიხარ ოჯახში, ზოგი თავის ცოლშვილთან მიდის, ზოგი ქმარშვილთან, ზოგი სამსახურში, ღამის სამსახური თუ აქვს, ზოგი რაღაც საქმეზე გაივლის. ანუ 1000 რამის კეთება უწევს ყოფილ ცხოვრებაში ადამიანს. რატომ არ უნდა იყო ყოველ წამს ღმერთთან? რატომ? პავლე მოციქული ხო გეუბნება, რასაც არ უნდა იქმოდეთ, ყველაფერს ღვთისადიდებლად იქმოდეთ. ხო? ამიტომ ეყავის ღმერთთან და ეს არის მზადება, მეტი არაფერი არ ჭირდება. ეპატიება თუ არა ქალს წირვაზე წაუსვლელობა, დაუსრებლობა, ულოცელობა იმ პერიოდში, როცა მას პატარა შვილები ყავს და ფიზიკურად მოუცულობის და ამის გამო დახვარეც არ ყავს, ამას ვერ ახერხებს. რა თქმა უნდა, რას ნიშნავს ეპატიება? ღმერთი რა, ესე იგი, ხედავს ადამიანს, რომ ვერ არშეულია ბავშვს, ვარ დატოვებს კაცო. და არ მიდის და ამიტომ რა, ღმერთი დააგჯის. რაც შეიძლება უმოცველობა, ეგ კიდევ არასწორია, ლოცვა არის მდგომარეობა. შეიძლება დედამ ვერ შეძლოს, თქვა, ნახევარი საათი ხატებთან მდგომა სიტყვაზე დაუშვა და 1 საათი და ილოცოს, მაგრამ
მდგომარეობა ხო ხო ლოცვითი მდგომარეობა ხო შეიძლება სულ კონდეს მითუმეტეს პატარა ბავშვი ხო ული პატარა ბავშვი არის საოცრება მთელი სამყარო პატარა შვილი შვილი მყავს არის რამდენი თვის არის 10 თვის არის თუ რა არის ხო თუ 9 თვის დამავი წრავიც პრობლემა ისია მოკლედ მაგარი ვინმე კი არის და ხო 10 თვის უნდა ესე იგი იმის ყურება არის მთელი საოცრება იქ არის ყველაფერი ესე იგი საფრთხო მადლი ადამიანის დაცემული ბუნება მთელი სამყარო აბსოლუტური უნიკალურობა ნუ რა შენიერება სილამაზე სიცოცხლე ნუ რა ვიცი ყველაფერია რა თე იგი უყურო ხო მორწმუნე გახდები პატარა ბავშვი უყურებო ხო და ილოცე უყურე და ილოცე ხარტიც ის არის ნუ არ არის ბავშვი ხარტი აი პატარა დედა ხსბოდას პატარა ბავშვი ყავს ხო ხატი არ არის, აბა რა არის? ქრისტეს ხატია, აბა რა არის? ილოცე, ილოცე. ყველაფერი კარგად იქნება. ეს არის მდგომარეობა. ლოცვა არის მდგომარეობა. ლოცვა ის კი არ არის, აქედან აქამდე წავიკითხე მდგომარეობა და აქედან აქამდე რო კითხულობ, იმიტომ კითხულობ, რომ ეს მდგომარეობა მოიპოვო. ამიტომ ამას პრობლემას ვიკურო, რომ დედაკაცი შვილების გაჩენით ცხონდება. ცდილობს რომ მოკლე ლოცვები თქვას, თავი ეს მოკლე ლოცვა რა არის არმის მისკაცო მდგომარეობა და გინა მოკლეთ ხუთის გზელის თქვა მოკლეთ ითქმის ხო თავი სიტყვებით მიმართოს ღმერთს ყველა სიტყვა ყველა ლოცვის სიტყვა შენი უნდა იყოს აი მამა ჩემსაც რო კითხულობ ისიც შენი უნდა იყოს თუ შენი არ არის ლოცვა არ არის პატრები მხოლოდ ზიარების დროს მიყავს ტაძარში წილას ვერ უსმენ. მოძღვარ შეული ამ დროს რომ წილას პატარებს რომ მიიყვან რაღაც გამონაკლის სახით შენ გაზიაროს. ნუ ეს მოძღვართან შეთანხმებით უნდა გაკეთდეს ყველაფერი. ყველაფერი შეიძლება. ნუ გეშინია, ყველაფერი კარგად იქნება, უკვე შეათანხმე მოძღვართან. ფიზიკური ტკივილის დროს მართალია რომ ადამიანი თავისუფლება გარკვეული სახით ცოდვებისგან არ ვიცი. შეიძლება თუ მადლიერებით მოითმეს. ანუ თუ უფალსე ეტყვის რომ უფალო აი მე ვიცი რა ნაგავიცვარ და შემინდე ა შემინდე მრავალი ცოდვა და აი მადლიერება ეს არის სულის გმირობა აი რომ ტკივა ხო და კი არა წუწუნემ და კი არა გმობ არამედ მადლობ ღირსი ვარ შემიწყალე უფალო რა თქმა უნდა ეს გმირობა და რა არის ცოდვათა მიტევება აკაც იურიდულად გესმის ხოლმე აჰა შენ დააშავე ამდენი და ეხლა ტკივილის გაძლევა ამდენს სასორმა არა ეს არის მდგომარეობა რა მდგომარეობა როცა შენ აი მე რაღაც მდგომარეობა მაქვს რომლითაც ამ საქმეს ჩავდივარ. ესე ვფიქრობ და ესე ვაზრომებ და ესე ვლაპარაკობ. ეხლა ჩემი მდგომარეობა შეიცვალა უკეთესობისკენ და აღარ კი არა ვეღარც ვიტყვი ამას, ვეღარც გავაკეთებ და ვეღარც ვიფიქრებ, იმიტომ რომ მე ის არავა, ის აღარა ვინც ამას აკეთებდა. ანუ როცა ჩემში мотиваცია და პოტენცია აღარ არსებობს ამ ცოდვის ჩადენის, ამგვარად ფიქრისა და ამგვარი ქმედებისა, მაშინ მოტივებული ვარ, გესმით? და ანუ ადამიანის მეტამორფოზა, როცა ხდება მუდმივი, ხო, ნელ-ნელ ადამიანი განიწმინდება ცოდვებისგან, თორე ის რომ მე რაღაც ჩავედინე, წავედი ახსარებაში თქვი, ეს დამხმარე ეს არის საიდუმლოება. სინანულისა და არა ახსარებისა, ხო ვიცით რომ ახსარებას ჩვენ სინანულის საიდუმლოებას უწოდებთ. ანუ როდესაც მე ახსარება, ჩემი გულწრფელი ახსარება და ჩემი როგორ გითხრათ, აი სიმდაბლე რომ ჩემ თავს ვაშიშულებ, მეხმარება იმაში რომ ის ჩემი მდგომარეობა გავაშიშო, არ მოვიწონო, უარყო და მე მეფალი მაგის მაძლებს. და ეს პროცესია, პროცესი. ამიტომ ტკივილიც შეიძლება ამგვარად იქნას გამოყენებული. ასევე სიხარულიც, აი რაღაცა წარმატება მაქვს, ხო? მადლიერება, დიდება. მე კი არა, მაგარი ვარ, მივაღწია რაღაცას. დიდება შენ, მადლობა, ღმერთო და მე ნაგავს, რომელიცაც ცემის გარდა არაფერი მეკუთვნის, ეს მაჩუქე, ამის ღირსი ვიყავი. მე ხო ღირს მადლობა, ნახეთ, აი ნახეთ როგორ შეიძლება ადამიანი ტრანსფორმირდეს. სიკეთისგანაც სიმწრისაგანაც, სიმწარი ხო? ის კი არა რომ ეს მე ამის ღირსი ვიყავი, ეხლა ესეთ ტკივილო მომაყენა, ხო? ღირსი უარეს ის ღირსი ვარ, შემინდო. გასმით, აი დამოკიდებულება. ანუ ამას სჭირდება საკუთარი თავის ადეკვატური აღქმა. მე ვხედავ მე ჩემში ცოდვას და აქედან გამომდინარე მადლიერიც ვიყო და ასე შემდეგ. თუ მართლაც ასეა, რამდენად გამართლებულია ფიზიკური ტკივილის ხელოვნური ტკივილი ტკივილ გამაყუჩებლების მიღება, ო, არა, როგორ არის გასვით, რომ აი წამლის მიღება, ვინ გითხრა რომ არ შეიძლება. ამ საქციელით ედგვარ თქო მეწინააღმდეგეები ღვთის განგებული, ეს მაზოხიზმია, რას ლაპარაკობ. ა მე რა ახლა ესეც ის არის. ფიზიკური გომა არა. არავის არ აუგზავნია ბასილ დიდი ვახსენე ექიმი იყავდა, იონო კროპლის ექიმი იყავდა, რას ლაპარაკობ. რას ლაპარაკობ. ანუ
ეხლა რო ისეთი წამალი არ არსებობს, რომელიც სულ კომფორტს გიქმნის. ეხლა მე მაგალითად ალერგია როცა მაწუხებს, ხო? წამალს ვიღებ ხოლმე. წამალი ვარ დავლივ აქ მოვალ და უცნო ვაცემინო და წავალ. იქნებ ერთ საათი ვაცემინო წავალ. რა ან ქერანაყოფი გექნება და მე რანაყოფი მექნება. ანუ რა აზრი აქვს? ჩვენ ახლა წამლის მიღებას ხო არ არის დიდი კომფორტი ხო რაღაცაზე უნდა გადაყვაყო. ანუ წამლის მიღება ექიმთან ურთიერთობა, ესეც სიმდაბლის მორჩილების და საკუთარ უზრუნველობას ხო ხედავ მინიმუმ და. ახლა უფალსულაც არ უნდა რა შენ. რაღაცები ითმინო და ახლა შეიძლება ვიღაცა მითმინოს ეს მის საქმეა, მაგრამ და შეიძლება ჩაეთოლოს კიდევაც მას ეს სათუნება, თუ არ განეკითხავს იმას, ვინც არ ითმის. თუ ადამიანმა ესე იგი ტკივილი ტკივილი და არ დალი არ და არცაკითან არ წავიდა და მოკლე და ამდოს ვიღაცა ტკივა კმილი და დალია, არ ნალდინა მე ექიმთან წავიდა და განეკითხავს ეს სუსტი ქრისტიანი და რა თქმა უნდა ეს არასწორია. სოლომო ბძენი ამბობს 1000 კაცში ერთი კაცი ვიპოვე, ხოლო ქალი მათ შორის ვერ ვიპოვე. განმარტებელი ამბობს, კიდე კაი მითხარ თორე დავიბენიც რა რას ნიშნავს ეს, რომ სოლომონი მიუთითებს, რომ ქალი უფრო ზნეობრივად უწმინდურია ვიდრე კაცი. რა სიტყვით თქვენ ამასთან და ოო ისეთ რა არის გააჩნია როგორი როგორი გამა. მაგალითად ძველ პატრიკებში ხშირად წაიკითხავთ, რომ ყველაფერი უბედურება ქალებისგან არის და ქალისკენ არ გაიხედო და ეს უწმინდურობის სათავე და მოკლეთ რა. და ვიღაცა წაიკითხავს ახლა ნეოფიტი და ნახე ქალებზე რა წარმოდგენა აქვს ეკლესიას. ამდროს ნახეთ სად არის შეცდომა. შეცდომა მდგომარეობს შემდეგში. ამ ნაწერში მამათა მონასტრის წინამძღვარი არიგებს ახალგაზრდა ბერებს, რომ ქალებისკენ არ გაიხედო, თუ ისინი ბერები არიან. თუ ჩვენ ნახავთ პატერიკ, სადაც დედათა მონასტრის იგუმენი არიგებს დედებს, იქ ნახავთ ესეთ რამეს, აი კაცი ყველა უბედურების სათავე და კაცისგან არ გაიხედო და გესმით, კონკრეტულ ვითარებაში ვინ რას წერს, რას არიგებს და ასე შემდეგ. სოლომონი ამას გვამბობს. სოლომონი ქალებმა აცდუნეს და იმიტომ. სოლომონი იყო ღვთისმშობლის ადამიანი, მან ითხოვა სიბრძნე და მიიღო და ყველაფერი დანარჩენი და ბოლოს უღალატა ღმერთს სწორედ ქალების გამო. აწაიკეთოთ მის ისტორია. ამბობს ბოლოს დამწუხრებული ის და ფიქრობ, აი მე ქალებმა რა ქალებმა დაგუპე, შენ ქალებმა კი გახსოვთ. სოლომონის პრობლემა და თლიანად რო განვაზოგადოთ, ქალებზე შეიძლება ეს და კაცებზე. ეხლა კაცი უფრო ესეთი პოლიგამიური მიდრეკილებების არსებაა და აქედან გამომდინარე კაცებს თუ ქალი უფრო ის არის, ხო ყდემა მოსელი და სულთაა შედარებით. თუმცა დღეს უკვე აღარ გაიგებ კაცი ვინ არის, ქალი ვინ არის, სხვა თემაა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში კაცებს უფრო ჩვევიათ ხოლმე საქართველოში მაინც ვაშკაცი კაცები, ცოლთა მოღალატე საზოგადოება რომ შემოაყალიბო. ხო და ეს ადამიანები გეუბნება თავის გამოცდილებით, რომ ქალი შენ თვის, შენ თვის და ღვთისმშობელი რა აბა ვინ არის, დედაკაცი არ არის, ქალი არ არის, წმინდანიმო ვინ არის, თამარი ვინ არის, ხო ხვალე თამარობა არ არის, ვინ არის? ამიტომ შენ თვის შენ რომ ეგეთი ხარ, ეგეთი რო ხარ. და შენ თვის არის ეს საცდური, იმიტომ რომ შენ გავიწყდება ღმერთის და ყველაფერი და კიდევ ერთი ნიუანსი, აი ევასთან დაკავშირებით უნდა ითქვას. ადამის მდგომარეობა გახსოვთ? ნახეთ ადამა რა თქვა. რაქენი ადამ, სადა ხარ? რაქენი ადამ. ადამ რაქენი და ნახეთ რას ეუბნება. შენ რომ მე ცოლი მომეცი, იმას შემაცდილი. კაცური საქციელი იყო ახლა ეს. ა ევას დააბრალა. და ღმერთს დააბრალა. შენ მომეციო? თავიდან ძალიან გაუხარდა თუ და იმე ახლა ხორცი ხორცთაგანი, ჩემი და ძვალი ძვალთაგანი, აღარ არის მარტო, გაიხარა კაცმა. გაიხარა, გაიხარა, რატომაც არა. და ამ დროს საქმე საქმეზე რომ მიდგა. შენი ბრალია, შენ არ მომეციო, ა? ეს დაახლოებით ეს მომენტია. ამიტომ ქალები რაფერში კაცებმა მიხვიდო ჩვენ თავს. არის თუ არა ცნობილი რაბედი ეწიათ ქრისტეს აღდგომის შემდეგ კაიაფას, ანას, იროდი მეფეს, პილატეს სოს ჯარისკაცებს? ო არის ეს ინფორმაცია, მე არ ვიცი. ეს საეკლესიო გადმოცემები არსებობს, შეგიძლიათ მოიძიოთ ლიტერატურაში, ინტერნეტში და ნახოთ. პილატეზე როგორც მე მახსოვს თავი მოიკლა, ანა და კაიაფას ამბავი არ ვიცი, იროდი მეფე თვითონ გარდაიცვალა. ის სხვადასხვა იროდია,
ერთი როდი გადაიცო, მეორე როდი საშინლად მოკვდა, მატლები დაესია და რაღაც ესე. პილატეს ცოლი არ მახსოვს. ხო არ ამბობენ რაღაც რომ მოექცა, ვერ გეტყვით. მოკლედ ეს ყველაფერი არსებობს ისტორიაში. სომატური დაავადება, სომატეს სომა არის ხორცი. ხორცი, ანუ ხორცილი დაავადება. დაგვრჩა 7 წუთი. არა. ყაყორია ნაკედან აღარ შემოგიშვები. ჩემი ერთი ლექტორი ათეისტია, ხშირად ცინიკურია მართლმადიდებლობასთან მიმართებაში. ხანდახან ანეკდოტებსაც ყვება და ჩემი რამდენიმე ჯგუფელი წიცინის. ძალიან წუხთა უხარ ხოლმე, ხან დუმბوار, მაგრამ მე დამნაშავედ გძნობ თავს უფლის წინაშე, ხან კი უშედეგოდ ვკამათობ, რას მირჩევ. აი, რა გითხრათ, შემოკარგო, ეხლა მე ჩემი თავზე ვფიქრო, აი მე რო ვიყო შენ დღეში, რას ვიზალდი? მე მაგალითად ძალიან გამიჭირდება ადამიანისაგან უღმერთობის ატანა, ნუ არ წამს და ნუ ეხლა არ წამს რა, ცოდოა რა, რა, რა. და თუ კრახელობას იწყებს, მე ვაგზნობინე პრო და ანუ ეტყვი რომ მე შენ პირადად მემაყენებ შეურაცხყოფას. და თუ მაინც არ გიება, თქოთ ეხლა, ჩემთვის იგივეა რომ შემაგინო ეხლა და რომ შემაგინო რეაქცია არ უნდა მქონდეს. და გეტყვი რომ მე მაგინებ და შეურაცხყოფას მაყენებ. ესე მაინც ხო უნდა გითხრა, კაცო, იმიტომ რომ ეხლა როგორ ო უფასო გაარტყავენ ლოყაში მეორე კი არ მიუშვირო ეთქვი რომ თუ სიმართლეს ვამბობ რატო მიტყავდა თუ ტყუარი თქვი და ამკისებო ტყუარი ტყუილებს იმას რას რატო მიტყავ ხო ამიტომ როცა მე შენ თუ კრეხელო მე მაგინებ მაგინებ და ამიტომ მე გეტყვი რომ ნუ მაგინებ და თუ მაინც შემაგინებ ავდგები და გავა ხო ხმაც ხო გინებას არ დაგიწყე ხო არ აკვები არო ჩემ პოზიცია უნდა გამოხატო ახლა როგორი? მაშინ ესე გეტყვი. აი დედა ყავს, мама ყავს და შენი ლექტორი რო წარმოდგეს და პერიოდულად შენს ოჯახზე მოყვეს ანეკდოტები და შეურაცხყო ბოითმენ. ნუ მინიმუმ გამოხვალ. ოღონდ შემთხვევაში კაი ამბავსაც დააწევდნენ, მაგრამ ხო გამოხვალ მაინც იქიდან, ხო? ესმის ეს მომენტია. შენ რო თქვას რომ იცი რა, მე თქვენი მშობლებს არ ვიცნობ და ყავსი არ აქვს არც კი ვიცი და მაინტერესებს ამაზე შეიძლება გაჩნდე, მაგრამ თუ მკრეხელობა დაიწყო შემშობლებზე, ეტყვი რომ რა რას მაგინებ, კაცო. ძალიან ხოთ შეწყვიტებს ესა და თორდა გამოხვალ, აბა როგორ ხო? და რა შეიძლება პოლემიკაში თუ ვერ შედიხარ, ერთი ერთი რამე უნდა ვიცოთ, ადამიანი თუ გაჯიუტა და თქვა ღერთი არ მინდა, ვერაფერს ვერ გააგებინე. ნუ არჩევანი მისია და ხანდახან არის ხოლმე ჩვენი არგუმენტაცია სუსტია იმის გამო, რომ ჩვენ თვითონ სუსტები ვართ ცოდნაში, ესეც არის ხოლმე. ხო, რა ვიცი, რა გითხრა? შეგიძლიათ მირჩიოთ რა მიდგომა უნდა სადო ისეთ ადამიანთან, რომელსაც რთული ხასიათი აქვს და თავის ბოღმას და ცუდ განწყობას სხვაზე ანთხევს. გამოდგომებით სხვის ლანძღვაშია, ვცდილობ გამერიდო, მაგრამ სიტუაციიდან გამომდინარე მასთან კონტაქტი მაინც მიწევს. აუ, რა გადაბულები ხართ ერთად თუ რა? ხო, ეხლა საერთოდ ადამიანის, აი წეგან ადამიანის მაგალითი მოგიყვანეთ. თქვენ ადამ და ევას ისტორიაში, ძალიან მოკლე ისტორიაში ყველაფერს ნახავთ, თითქმის რა ჩვენ გჭირს. ის რომ აი რაღაცა პრობლემა, აი გაღიზიანებული ვარ, მივედი სახლში და მშია მაგალითად, ან წყურია, ან დაღლილი ვარ, ან მოვედი და რაღაცა მაბებე ვერ ვარი, აი ცუდად მანათებს თვალებში ესა და ადამიანს აქვს დაცემულ ბუნებას აქვს თვისება, ადამიანიდან მოყოლებული. მიზეზი ჩემი პრობლემისა ვეძებო გარეთ. ხო? გარეთ და სხვაში. ამიტომ რაც ამ ადამიანს სჭირს, გულწრფელად რასაც ამჟღავნებს, ხო? ეს არის ყველა ჩვენთაგანის ბუნებრივი მდგომარეობა. არ უნდა გაგვიკვირდეთ, ჩვენც ესეთები ვართ, როგორ მეტნაკლებად ვაკონტროლებთ ხოლმე საკუთრად თავს. აქედან გამომდინარე, უნდა შეხედო ის როგორ საერთოდ ცოდვილ ადამიანს, რომელიც ცოდვა ჩემ ჭირს, მაგრამ ამას უფრო მეტად აწუხებს, ისთვის ილოცო და მიმართო სულიერ დიპლომატიას. ერთ-ერთი კიდე ვერ განერიდები, კაცო. ხანდახან ჭრის მოფერება. რაღაც ხუმას ხო და იმ მოეფერები. ისე ჭრის ვერ წარმოიდგენთ. იმიტომ რომ იმ წამს როგორ იქ ხო და მოეფერები. ისე ის ყველა ადამიანი ხო ბავშვიც არის და ხო და რაღაც ისეთი ხდება. ეს აქვს ეს თვისება ადამიანს და აღონ ეს ნაკოს გულწრფელი, ესე კი არაფერისტულად, არაფერისტულად მიხვდება. გულწრფელი უნდა იყოს. ანუ მართლა უნდა გიყვარდეს, რაღაც სულ ერთად ხართ, ესე იგი ეს ადამიანი ახლობელია, ხო, სწორად, რადგან ახლობელი, ესე იგი გიყვარს.
ხო? ამიტომ ეს გავითვალისწინოთ. რამდენად თავისუფალია ადამიანი თავისუფალ აზროვნებაში? ანუ იჭრება თუ არა ეშმაკი მის აზრებში და რა როლს ასრულებს ეშმაკი და ანგელოზი ადამიანთა აზროვნებაში და მათ ფიქრებში. Ну, ძალიან მოკლედ ახლა ეს უკვე ისეთი თელი თემა. ადამიანი თავისუფალი თავის პიროვნულ არჩევანში არის აბსოლუტურად. ზნეობრივი თვალსაზრისით ადამიანი არის ყოველთვის თავისუფალი. ეს ძალიან მნიშვნელოვანია რო გახსოვდეს. მაგრამ ის რომ ადამიანი აზრებში არის თავისუფალი ეშმაკისგან, ეგრე არ არის, იმიტომ რომ ჩვენ ტვინის ქერქში, ანუ ჩვენ განჟის უნარში ეშმაკ ზემოქმედების უნარი აქვს. უბრალოდ ჩვენი თავის იდენტიფიკაცია არ უნდა მოვახდინოთ ჩვენს განჟის უნართან, ჩვენს აზრებთან, ეს არ არის სწორი. ჩვენი თავის იდენტიფიკაციას ვახდენთ უფრო მეტად თუ ჩვენი არსების რომელიმე ნაწილში ვახდენთ ჩვენი თავის იდენტიფიკაციას, ვახდენთ ჩვენი სულის გონიერ ნაწილთან, რომელიც ამ განჟის უნარს უნდა მოუწყვიტოთ და გულში ჩავეყვანოთ. და გული და გონება, ანუ ეს კი არა, აი სულის გონიერნაც გავაერთიანოთ და იქიდან ღმერთი ვეძებოთ. და სანამ ჩვენი თავის იდენტიფიკაცია ხდება აქ, ხო, მაშინ შეიძლება ეშმაკმა წარამარა მომატყილოს. მე არ მექნება უნარი გავაკონტროლო. ხშირად მოევარტებათ ხო, აი ამაო მე ეს აზრი მაქვს, ეს შენი კი არა, შენ ეშმაკის აზრი. აბა ადამიანი შეიძლება ეგეთი აზრი მოგივიდეს. ან ადამიანი შეწუხებულია რამე ცოდვაში ვარ, რატო ცოდვაში? ესეთი აზრები მაქვს. ნუ გეშინია ცოდვაში არ ხარ, ეს ეშმაკის არის, შენი არა. ესმით, ან ადამიანი რაღაცა ქმედებას ჩადის, გონია რომ ის მისი გადაწყვეტილება, მაგრამ სინამდვილეში ბოროტისგან იყო, მაგრამ მერე გაითავისა, ანუ არჩევანი გააკეთა, მიიღო და მის განხორციელება და უკვე მისი გახდა და ესეა. ადამიანი არჩევანში, ზნეობრივ არჩევანში თავისუფალია, მაგრამ კიდევ ვიმეორე, თვითონ ის ფაქტი, რომ ადამიანს ზნეობრივი არჩევანის უნარია, ეს მისი სრულყოფილების ნიშანი კი არ არის. ეს არის მისი დაცემულობის ნიშანი. ანუ რას ნიშნავს ზნეობრივი არჩევანის არის ერთის ხრივ, ეს არის თავისუფლების ნიშანი. აბა თუ ეს არჩევანი არ აგაქვს, თავისუფალი არ ხარ. მაგრამ მეორეს ხო, ეს თავისუფლების ეს ნიშანი არის შენი არასრულყოფილების ნიშანი. ამავე დროს, იმიტომ რომ შენ რომ სრულყოფილი იყო, შენ ასეთი ყოყმანი რაში დაგჭირდებოდა, ეს თუ ეს? იცი რომ ეს, იმიტომ რომ სწორე ეს არის და მორჩა. და შენი თავისუფლების რეალიზება მოხდებოდა სრულად. მე არა მაქვს არჩევანი. ვიცი რომ ეს კარგია ყოველთვის. აი ყოველ წამს მე თქვა დღის განმავლობაში 57 არჩევანი 57-ჯერ დავდექი არჩევანის წინაშე. ეს თუ ეს? და ყოველთვის აბა სინდისი, აბა უფალი რასაო და სულ ესეო. და უცებ 57-ჯერვე ეგრევე მარჯვენა მხარე დავიჭირე. ვიცი ეს არის? ეგეთ აი თავისუფლება ეს არის, როცა აღარ ყოყმანო. ანუ როცა მე ეს არჩევანი აღარ მჭირდე. ხო გესმით? ანუ ერთის ხრივ რაც არის თავისუფლების მანიშნებელი, სინამდვილეში არასრულყოფილების ნიშანია. ჩემი მდგომარეობა. ახლა წარმოგიდგინეთ ღმერთთან რო ესე იყოს, ღმერთი რო ასე თუ ის ღმერთმას უიცის როგორც და ამიტომ ღმერთის თავისუფლება სწორედ ამაში რეალიზდება, რომ ის არჩევნის წინაშე არ დგას არასოდეს. ესე ძალიან მნიშვნელოვანი. რამდენად ყურადღებას აქცევს საპატრიარქო ღვთლების გადანაწილებას? ეს რო ვთქვათ, ანუ მაგალითად თბილისში რომ არის ერთ ტაძარში 3 და 4 და ჩემ სოფელში არის მამა რომელსაც 5 და 6 ტაძარი აქვს, ხო? არაფერ ყურადღებას არ აქცევს. ფაქტობრივად ვეღარ აუდის. რამდენად სწორია? არ არის ეს სწორი. სიმართლე გითხარით, ხედავ. თუ უნდა განიკვეთონ ასეთი ღვთლები ეკლესიიდან, რომლებიც სიგარეტს ეწევიან, საყვარლები ყავთ, იგინებიან, თრებიან. აუ. და თუ უნდა განიკვეთონ, ვინც აქცევს მათ ყურადღებას, ასეთი ღვთლები საკმაოდ გავრცელებული არიან. შესაძლოა კიდევ რაო? აჭარაბათი რა არისო? არიცხინებენ. ბარათ, ვაიმე, რა არის ეს რა მითხარი? ა მართლა? უი, ეს ჩამორჩი ცხოვრე. კიდე კაინი არა ვარ. ამის გადამწყვეტი თორე. ხრისტიანაშე გეუნებით რა. მღვდელი რომელსაც საყვარელი ყავს. მღვდელი რომელიც არასწორად ცხოვრობს. რაც შეეხება თამბაქოს მოწელას კიდე დროს მივცემდი, მაგრამ მე იმასაც იგივეს გავუკეთებდი და რომელიც ამაზე არიცხინებენ რა აჭარა რაც არის რა. ყველა ჯვარს მოხსნიდი, ყველას. ერთ დღეს არ გავაჩერებდი მათ. მივცემდი დროს სინამდვილისათვის, დავაკვირდებოდი
თუ შეინანებდნენ, მერე დაუბრუნებდი ამ ჯვარს და შემდეგ შემთხვევაში, შემდეგ თუ გაიმეორებდნენ, სამუდამოდ მოხსნით. საყვარლების შემთხვევაში სამუდამოდ მოხსნით. აი ესა ჩემი პოზიცია. ბაჩეხება რაიონებში ყველაფერს გავაკეთებდი იმისათვის, რომ სასულიერო პირები, რომლებიც იქ რაიონ, მე გეტყვით, ერთ-ერთი მიზეზი, რის გამოც რაიონებში მღვდლები ვერ ჩერდებიან, ეს თქვენი ბრალია ხალხის. იმიტომ რომ თქვენ მღვდლებზე არ ზრუნავთ. რო გითხარით, ის ახალგაზრდა მღვდელიო გარდაიცვალა მეტი. მე როი მივედი დაკრძალვაზე, კვირას მოხდი. იცით რამდენი ხალხი იყო მოსული თანაგზნობისათვის და მისი სულიერი შვილები და უამრავი. და ის კაცი ავიც, აი, ყველა იმან მაპატიოს ვის წინაშეც ახალ ცოდავნა, მაგრამ შეიძლება ეთქოს უპატრონობისაგან და მიუხედავობისაგან გარდაიცვალა ახალგაზრდა კაცი. სისხლი მოეწამა ოპერაციის მერე და ყურადღება არ მიექცა. ეხლა მე გეკითხები თქვენ რა, შეიძლება ეს ესეთი რაღაცის დაშვება, რომ ადამიანი დღეს ესეთი ოპერაცია იყო, რომელიც იმით არავინ არ კვდება ხალხო იმით. მაგრამ აი ეს სეფსისი იქ სიცხე ქონა სასწრაფო პარასკევს შევიდა თავის კელიაში შაბას გარდაცვლილი პოვეს. მარტო ესე გარდაიცვალა სეფსისი. აბა წარმოიდგინე. და იმიტომ რომ ექიმთან მისვლა ცოტა ან გაუჭირდა ან შერცხვა ნუ რაღაცას მიზეზია. ეხლა არ დავასახელი. ამხელა მრევლი ყავდეს ისე დასმაგოდოს ერეკლემეფეს 5000 მეომარი წანისის ომი წააგო და მე 40000 მარო დაგზალა მეომარი. აი ამას მაგონებს ეს სიტუაცია. და ეგეთ შეხები ძალიან ბევრია. ჩვენ მოგდელთან მივდივართ რომ გვინდა მისგან. არა არ ვფიქრობთ იმას რომ ის ადამიანია და ის თუ მამაა და მე შვილი არა ვარ. შეიძლება რა უჭირს ამ ადამიანს. ეს მითი რა. ცოდვილი გდები განარასებული. მაგრამ ეს მითი რა, მდიდარი მოდელების მითი. ეგრე მე ხო ვიცი ქემაის როგორ არის. მე ხო ვიცი. რა პრობლემები შეიძლება გქონდეთ შვილებზე, შვილიშვილებზე, ოჯახზე, სწავლა, განათლება მათი. ეს მანქანები და ხანახ საწავის ფული არ აქვს და ზაბერდად ის. ან როგორ საერთოდ ეხა მე ხო ეს არ არის ლამაზი ამ თემებზე საუბარი, მაგრამ მათი პრობლემები, მათი ამოწყობები, მათი ეს მოამრავი რაღაც. მგდლის მე გეტყვით რომ რა ვღდლები რა დიდხანს ოცხობენ არც კი ვიცი და როგორ იმ ესე მუდმივად გამოფიტვის მდგომარეობაში ყოფი ადამიანები არის. ესე იგი ჯერ მარტო არ ხარ ხმერთო რომ გამოგასცენოთ თილდა საღამომდე ახსარებას ოიგოს მგდელი საღამოს ის ჯანმრთელი არ არის. სახში რომ მიდის დანაკლისა როხსნის. არავისთან დიალოგი და საუბარი არ შეუმდე. იმდენად არის გაუბედურებული ამ ახსარებები. ეს არის საშიანი მდგომარეობა და რაიონებში მერე კიდე მე ვიცი შემთხვევები, როდესაც რაიონებში ჩასული მგდელი კინაღამ შიურები მოკვდნენ. სოციალურ ვერ ნახულობდნენ. დიდი ხნის განმავლობაში თბილისში ვერ ჩამოდიოდნენ, მაგრამ სოციალური ვერ წაიყვანეს, იმიტომ რომ ის სახლი არ ქონდათ. ერთი მგდელიც კინაღამ გაიყინა. იმიტომ რომ ესე იგი შეშა არ იყო და არ უნდა ხა პასუხი საპატრიარქო მიზრუნოს. საპატრიარქო თვითონ საზრუნავია ამის. თქვენ გულით იმას ბევრი ფული აქვს საპატრიარქოს. ის 25 მილიონი ყვადაღებული. განათლებაზე იხარჯება არ ყოფნის. თქვენ 25 მილიონი ხა ერთი კაცის ჯიბეში ბევრია, მაგრამ მთელი საქართველოს მასშტაბით რამდენი სასწავლებელია? თქვენ გულით ბევრია. ასე რომ ეს არის მრევლის ბრალიც, იმ სოფლის ბრალი, სადაც ვერ ჩერდება რა, მოცოშვილი ყავს კაცო. თქვენ შვილებს თუ უნდა საჭმელი, სასმელი, სწავლა, განათლება და ექიმი, იმას არ უნდა? თუ თქვენ მონიათ ახლა მე ვღდელი რომ მიდის სახში და мама შერაგან ვღდელი ხარ ამ საღამოს მე შენ დავიძინებ და რაგან ვღდელი ხარ მე დასასვლელი არ მინდა და განათლება არ მინდა და ესე არ არის ავადმყოფობაზე აღარ ვლაპარაკო. ამიტომ ეს არის საპატრიარქოს ბრალიც და ამავე დროს ჩვენი ხალხის ბრალიც. გესმით ეს ერთმანეთია. და რა შეიძლება აი ესეთი ვღდლები როგორ არ არის, მაგრამ იცით რამდენი პატიოსანი ვღდელია. თქვენ მე არ ვიცით აი უყურებ ხოლმე ამ სამბოლებას როგორ ჭიანჭველები ვიჩრომობენ დღემუდა. გამაოგნებელია ხოლმე, მე მცხენია ხოლმე ამათ რო უყურებ, რამაგრები არის.